ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბაქრაძე სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივების პრობლემები პარტიის სხვა წევრებთან ერთად ბორჯომში ივალისა და ახალციხეში მოისმინა. მისი თქმით, ვიზიტის მიზანი მოქალაქეების პრობლემების შესახებ ინფორმაციის მოძიება იყო, რასაც წინა საარჩევნო პროგრამის და საარჩევნო გეგმის შედგენისას გაითვალისწინებენ. პარტიის ლიდერმა აქცენტი რეგიონში არსებულ ეკონომიკურ და სოციალურ პრობლემებზე გააკეთა. დავით ბაქრაძემ სამცხე-ჯავახეთში ვიზიტი ახალციხის ოფისში პარტიის ადგილობრივ წევრებთან შეხვედრით დაასრულა. ამოცანა გახლავთ ერთი, რომ კიდევ ერთხელ ნახოთ თუ რა პრობლემები აწუხებს ჩვენს მოსახლეობას, რა კონკრეტული პრობლემებია მათ შორის ამ რეგიონში, რა კონკრეტული სირთულეები აწუხებს განსაკუთრებით სოფელში მცხოვრებ ადამიანებს და ამ ყველაფრის შედეგად ვიცოდეთ თუ რა არის მთავარი პრიორიტეტები და რა უნდა იყოს ჩვენი მთავარი პრიორიტეტები. ბატონ დავითს და ჩვენ აღარ დეპუტატებებმა შეშიბეს აი ეს პრობლემები, რომ ხალხს მარჩენალი მოუკვდა, ამის გამო მოუხსნეს სოციალური დახმარება, შვილი გარდაეცვალა, ამის გამო სოციალური დახმარება მოუხსნეს, ხანძარი გაუჩნდა, მეზობელმა რაღაცა დაალაგა იმის სახლში და ამის გამო სოციალური დახმარება მოუხსნეს.